პაკისტანის სამხრეთ-დასავლეთ აზიაში მდებარეობს. მას ოფიციალურად პაკისტანის ისლამური რესპუბლიკა ჰქვია. სახელმწიფოს 4 ქვეყანა ესაზღვრება. ესენია: ჩინეთი, ერაყი, ავღანეთი და ინდოეთი. მისი სახელი ქართულად ითარგმნება როგორც წმინდა ქვეყანა. პაკისტანის დედაქალაქია ისლამაბადი. უდიდესი ქალაქი კი კარაჩია. ასევე აღსანიშნავია ფაისალაბადი და ლაჰორი. სახელმწიფოს ოფიციალურ ენად ურდუ და ინგლისურია აღიარებული, თუმცა გამოიყენება პენჯაბური და პუშტუც. ქვეყნის მოსახლეობის სრული უმრავლესობა ისლამის მიმდევარია. პაკისტანში უძველესი დროიდან ინდური ტომები ცხოვრობდნენ და ის ინდოეთის შემადგენლობაში შედიოდა. მოგვიანებით ქვეყანაში ილაშქრეს პარსელებმა, ბერძნებმა და არაბებმა. სწორედ ამ პერიოდში მოხდა პაკისტანის გამაჰმადიანებაც. მე-16 საუკუნეში ტერიტორია მონღოლებმა დაიპყრეს. ისინი პაკისტანში 3 საუკუნეს ბატონობდნენ. შემდეგ მონღოლები ბრიტანელებმა განდევნეს და მე-19 საუკუნიდან პაკისტანი ინდოეთთან ერთად ბრიტანეთის კოლონიად იქცა. დაახლოებით 60 წლის წინ ინდოეთმა დამოუკიდებლობა მოიპოვა და მას რელიგიური ნიშნით მუსლიმანური პაკისტანი გამოეყო. ის ორ აღმოსავლეთ და დასავლეთ ნაწილად იყოფოდა. ინდოეთის ხელშეწყობით 70-იან წლებში პაკისტანის დასავლეთ ნაწილმა დამოუკიდებლობა გამოაცხადა და ბანგლადეშის რესპუბლიკად ჩამოყალიბდა. პაკისტანს სადავო ტერიტორიები აქვს ინდოეთთან. ამის გამო მათ შორის რამდენიმე ომიც მოხდა. სიტუაცია დღესაც დაძაბულია. პაკისტანის მოსახლეობის თითქმის 70% სოფელში ცხოვრობს და მათი უმეტესობა მებაღეობითაა დაკავებული. ქვეყანაში მრავალი საინტერესო ტრადიცია არსებობს, თუმცა აღსანიშნავია საქორწილო რიტუალი, რომლის დროსაც პატარძალს, ხელებს და ტერფებს სპეციალური საღებავით უხატავენ. ლამას ორნამენტებს შორის ფარულად წერენ საქმროს სახელს და შემდეგ სიძემ უნდა იპოვოს დამალული ასოები. ქორწილში პროცესს თან ახლავს ხალხური ცეკვები და სიმღერები. პაკისტანში სპორტის სახეობებიდან ყველაზე პოპულარული კრიკეტია. ქვეყნის კრიკეტის ნაკრები 1992 წელს სოფლიო ჩემპიონი გახდა. ეროვნულმა გუნდმა მას შემდეგაც მრავალ წარმატებას მიაღწია. პაკისტანში ულამაზესი ბუნებაა. აქ მდებარეობს სოფლიოში სიდიდით მეორე მწვერვალი ჩოგორი. მისი სახელი ქართულად დიდ მთას ნიშნავს. ქვეყანაში გავრცელებულია ყავისფერი პანდა, რუხი მგელი და ლეოპარდი. პაკისტანელები ყოველ 14 აგვისტოს დამოუკიდებლობის დღეს ზეიმობენ. ეს მათთვის ნამდვილი დღესასწაულია და მის აღსანიშნავად ხალხი ქუჩებში გამოდის.